კახეთში სტიქიის შედეგებს ამ დრომდე ითვლიან უამინდობამ ახმეტისა და დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტები დააზარალა. უხვინალექის შედეგად სანიაღო იარხება წყლის დიდი ნაკადი ვერ გაატარა, რის გამოც სოფელ მატანში რამდენიმე საცხოვრებელი სახლის ეზო სარდაფი და პირველი სართული დაიტბორა. ძლიერმა ქარმა კი დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ გამარჯვებაში მრავალწლოვანი ხეები მოგლიჯა. მუნიციპალიტეტში შექმნილი არის სტიქიის შემსწავლელი კომისიები. მოვიდა ძლიერი წვიმა, რის გამოც სანიაღო იარხებმა მოვარდნილი წყლის დიდი ნაკადი ვერ გაატარა და რამდენიმე საცხოვრებელი სახლი დაიტბორა, როგორც ეზოებში, ასევე საცხოვრებელი სახლის პირველი სართულები. რაც შეეხება სასოფლო სამეურნეო სავარგულებს, ამ კუთხით საბედნიეროდ ზარალი არ გვაქვს. მუნიციპალიტეტის ყველა სოფელში იყო ძლიერი წვიმა, მაგრამ განსაკუთრებით ზარალი მოგვაყენა დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ გამარჯვებაში, სადაც ძირითადად წააქცია ხეები და სხვადასხვა მცირე ინფრასტრუქტურული ზარალი მოგვაყენა, იმიტომ რომ დაზიანდა ელექტროგადამცემი ხაზების ნაწილი, გზები იყო ჩაკეტილი, მაგრამ ოპერატიულად მოხდა რეაგირება როგორც მუნიციპალური სამსახურების მხრიდან, ასევე სახანძრო სამაშველო სამსახურიდან და ყველა იმ სამსახურიდან, რომელსაც ეხებოდა უშუალოდ სხვადასხვა მიმართულებები.